Ce care așteba? Răviți moarte, moarte asmes studia. Cavile, picvile, uli, puștebi. Și la răviți, ramdeni, mecer, cavigero, batoni, pietru, iat, da, răviți, mai ins. Anu, rașuași, e batoni, tenez decorația. Rașuași, da, inapre, schomase, șeru, da, da, sam, da, tromert, cu arat, zeci, uri, ar se bebi. Angelozebi, i-au denam dava de bas batonebs, da, stromul ce-și cedio de stumrat batonebic, ava doba cedio de da, isini tuliden da, eseti camutile ba condatrom, una da, huetro de avile bit, mileulit, zeimit, argigant, hobit, zoc, ce-și simheritat, schirom, și dobienat ca este umrebinat, es, ești cu aristumrebi. Tradiții smihedvita, medicinii istorie, s-o gada uhedot, am dava de bas asta ce-i batoneb suzahi. Mă gira pe urivet, ahit, baton. Virusului infecțiuri dau de bebicuia. Și au hesură cine huftise, valse, zahte, nimic, anu coela adamia, sunt da moe hada. Da, drei mi se ceru da trombi sa țar hutebota. Ești baton nebi, iho, hmerte bismir, dați un neboli. Mitologie, țalien, gargia, dat ca un gant, cum as ce intonați uiți trom, da, am din mișul box. Atunci ați imunul sistemului să asa vaplebe, magram că coavile bi, campete bi, puște bi, am asa nandiot verușelis. Ce cu asim gera arts am ar toac tro, ce cu asim gera da mi to. Imatan, ce cu asim gera da i to. Magram este ce verușelis, nu, trebuie să sa obro, te te coada de gaurțele bu, virusul dava de basas, pa basas ciut coavila cu ea. Ciut coavila aris, tsmave virusul i dava de barom, sa cicueb, varicela zoster virusi. Romelicaris herpes virusebis ojahis cevri. Ciutuavila vrceldeba haertoetoani gzit, sakmaut strapat gadadis, da se vrceldeba da inficirebultan ușvalo kontaktit. Soplioși da ahlobit asormoc milion adamians emarteba ovel cleorat. Da gansakutrebit baușeps. Da ahlobit infekciis titkmis 80% at tlamde asakis baușepsi kuhteb. Ertxoro da gemarteba sahad, asa cedzahian, imunitatea îmi telit schoreba gacoreba da meurgir agar da imi. Da ari meurati da imi pizire bicișe. Radmau da nu 1% 600 zlo meurgirat da imi pizire. Zilele ta cam trecuașe, țot coabili și de gat gamut să uli da ava de ba. Uprometat subuk intoxicații tipit lindeba, magram rodisat cu atât mindin țot coabili la șem trecuașe da mi organism și progresi de vzdam zim de ba. Clinicul a cahese ile ba ca ce des uamravi gartuleba. Țot coabili simptome bi asetia. Hvela, madis da gargoa. Tavist kivili, taqliloba zogadis istuste maghali temperatura. Gamonaqari zirta tiqba tavidan, shemde gadadis saxeze da vrceldeba tanze. Chutqavilas simptomebis gamulena sam etapat mimdinareobs da tu kinda tsamodi da gachvene. Svatashvis am batonebis gamonaqari svatasvanari, mara chutqavila qolase advilat gamosatsnobia tavisi vizualidan gamdinare. Tsarmedgire es ari kani da pirvel etapze chteba zare patara gamonaqari. Zare berjer gvinakhavs ბავშვების ეს თუ საყვარელი მულტფილმების გმირებიც კი სახეზერო დაიწყება ხოლმე გამოყრა თავიდან უცებ უცებ ხო რავდება რავდება შემდეგ დოფტაზე გადადის და გამონაყარი შეიძლება იყოს სხვადასხვა ფერის ვარდის ფერიდან იწყება წითელი მუქი წითელი მეორე ეტაპი არის ის რომ ეს გამონაყარი უკვე ივსება სითხით აი ბუშტუკოვანი ხდება და წარმოიქმნება ბუშტუკები ზუსტად აი ეს არის უკვე საცნობი მნიშვნელოვანი გასარჩევი დეტალი და ამ დროს რა იწყება თიკა კავილი საშინელი კავილი რაც არ შეიძლება ხო რაც არ შეიძლება მე ტოვებს ნაწიბურს ნუ მოუკაო აი ეს ყველა დიდი ეკავება ეს გორია Raime! Da, nahe, nahe! Sit, hegat moi, goare, levan! Ai, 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 poti, fragata! Da, șuebi, luca! Dar ce ai, hanat, si buri, amas! S-a strapot briliant, istu ane, unda, ha? Magaz, ca au urcat sota hanși. Unda, unda, unde moșre se haiz? Doar, dar ce s-a strapot? Ne ore ta pișem de gucoe. Rătcu unde ar cheba, eșcu unde peri buștu câbi, zchreba, de dar mai cheba pupchi. Nu rătcu unde miuchel cu unde prisa, xșirbe gaiaros, dava de pe magram, mai înt cuina xaus cuinro, ar cheba muki peris pigmente bi. Ori se amit uis garmelo bășit că cheba, dar ce se pigmente. Tunca zo zogat gilepși, vort ce nagnișne, cheba nați buri să xet câmi, vorste dar ce se amută vot este nați buri. Să mă gândesc cu emaxul, bra, ciut cu avula ucu conta da, agar. Nați buri ruarma, câmi te barma. Argax, so zai memac, nehe nacai copil. Mădi da vrunet adgil zem, da, și mă vihmot, tu mai romelic, ucoi martoaze, gue sau brebatuki.
მიხვდით რომ ჩუტყვავილა გესტუმრად, როგორ უნდა მართოთ ეს პროცესი უკვე და ახლა კი მოვიწვიოთ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ხათუნა ზახაშვილი. მადლობა რომ გვეწვიეთ. Eu le-aș fi martla vikitra, ar istor martla tmamate bolișem tchoebi, tu ești ubrat erteule pe mebevrame. Ar arge veurat, martla arat sa da ucnaura tari mamate boli, im dar ce odgavila sam sezon za mate, ba ce o lebri vara hasie te psholme, et roba gargol se gaule na muahtina, gasule ori belza ta heuriscan malo bașim, șem zgoda magonize, marom lebi starte boda, ko e canașie, se ko scole bis bahe bis nacilo brivi antliani, da hurubi, ne orem hriuni gabis. Amis mandatorul გამოყენება იყო მანამდე, რის გამოც ბოლო ორი წლის მანძილზე შედარებით ცოტა ქონდა. Აი ახლა მივიღეთ შედეგი, როდესაც არასეზონური მატება მოქცა ამ დაავადებამ. Შემთხვევათა ძირითადი უმრავლესობა მიმდინარეობს ჩვეულებრივ გართულების გარეშე და ადამიანები გამოჯანმრთელდებიან. Tumsa ის ერთ შემთხვევაში შეიძლება ეს გახდეს ჰოსპიტალიზაციის მიზეზი და იშვიათად შეიძლება ლეტალობის გამომწვევი დაავადება იყოს. Აი, რამდენად საშიში დაავადება ჩუტყვავილა? Ხშირ შემთხვევაში მოზრდილ ასაკში შეიძლება უფრო მძიმედ გადასატანი იყოს, იმიტომ რომ თუ ბავშვთა ასაკში ეს დაავადება იწყება პროდრომის გარეშე, ასე ვთქვა, პირდაპირ გამონაყრი და ამ გამონაყრის თავისებურების და შესახედაობით იოლად ისმება ხოლმე დიაგნოზი, რომ ეს არის ჩუტყვავილა, მოზრდილებს შეიძლება ისეთ საკმაოდ მძლავრი პროდრომული რეაქცია თავისი მაღალი ტემპერატურით, საკმაოდ გამოხატული ინტოქსიკაციით იყოს გამოხატული. Და თუ ასეთ ბავშვს სახლში დახვდა კიდევ ხანდაზმული ბებია და ბაბუა, რომელსაც არ გადაუტანია არასოდეს ჩუტყვავილა, შეიძლება ისინიც აღმოჩნდნენ ამ დაავადების სამიზნეები. Და ბავშვთა ასაკში თუ გართულების ყველაზე ხშირ საფრთხეს წარმოადგენს ამ გამონაყრის ინფიცირება ბაქტერიული ინფექციით და მასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ გართულებები, მოზრდილთა ასაკში როგორც აღწერენ, ეს არის პნევმონია და ასევე შესაძლებელია ნერვული სისტემის მხრივ გართულებები, რაც ენცეფალიტების სახით ვითარდება. ესე იგი მართალი ყოფილა რომ ამ ბავშვობაში ჯობია მოიხადო ბატონები, ხო? თუმცა ბავშვებში შესაძლებელი ამ მაღალი ტემპერატურის ფონზე აღწერილია დეჰიდრატაციის მოვლენებით, რომელიც ასევე საყურადღებოა, იმიტომ რომ ეს სახუმარო დაავადება ნამდვილად არ არის ჯობია, რომ ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდეს პაციენტი, იყოს ფორმირებული მისი ოჯახის ექიმი, პედიატრი, რომელიც დროულად ამოიცნობს შესაძლო გართულებას, რომელიც შეიძლება ახლდეს თან დაავადება. Და რა შეიძლება ჩაითვალოს უკვე ძალიან სამეთვალყურეოდ, ასე ვთქვათ? Ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაქტორად თვლიან ხოლმე გამონაყარის რაოდენობას და საშუალოდ ითვლება ასე, რომ თუ გამონაყარი ერთეულები 250-დან 500-მდეა, ეს უკვე შეიძლება იყოს ესე ვთქვათ მძიმე მიმდინარეობის პროგნოზული მაჩვენებელი და უფრო მეტი ყურადღებაა საჭირო. როგორ მიხვდეთ რაოდენობას? აი რა უნდა დაითვალოთ? მართლა? რაც უფრო მეტია, უფრო მეტია ინტოქსიკაციის ალბათ აფასებენ. Ქამთან ხათუნა, შეჭრის გზა. Უშუალო კონტაქტი კანთან და ასევე სასუნთქი სისტემა და ლორწოვანი გარსი. Აი მაგალითად უკვე მიხვდი რომ ქონდა კონტაქტი ჩუტყვავილიან ადამიანთან და სულ სადაოარი ხოლმე საიკუპაციო დღეების რაოდენობა. Ბოლო-ბოლო როგორ უნდა იხელმძღვანელონ სავარაუდო ინფიცირების საინკუბაციო პერიოდი? ინკუბაციური პერიოდი მაქსიმუმი არის 21 დღე, ანუ თუ აი ამ კონტაქტის მერე 21 დღის მანძილზე არაფერი არ დაგეწყოთ, ჩათვალეთ რომ გაუძვერით ამ შემთხვევას და არ მოხდა თქვენი ინფიცირება. Ძალიან საინტერესო შეკითხვა თავსვათ. მომისმენია რომ დანარჩენ მსოფლიოს ვაკვირვებთ ხოლმე აი ამ გამონაყარის მწვანე შეფერილობით ჩვენ საქართველოში და შეიძლება არა მხოლოდ საქართველოში, ანუ ბრილიანტ წვანის გამოყენება რამდენად არის კარგი გამოსავალი და მართლაც გამონაყარს ყველაზე მეტად რა ამშვიდებს ალბათ აი ამ სიმპტომატიკას და რეალურად როგორ უნდა მოვექცეთ გამონაყარს? თანამედროვე დასავლურ მედიცინაში ბრილიანტის მწვანით აი ამ გამონაყრის დამუშავება არ ითვლება, ასე ვთქვათ, არაფრის პროფილაქტიკად. Ამიტომ არ ამგონია რომ ამ ბუშტუკების ინფიცირების რისკი ამან რამენაირად შეამცირებს. მითია თუ რეალობა, გადავამოწმოთ ჩვენ დარბაზს დავიხმარებ. Როგორ ფიქრობს დარბაზი, მითია თუ რეალობა, რომ ჩუტყვავილის დროს დაბანა არ არის რეკომენდებული? რადგან გამონაყარის გავრცელებას უწყობს ხელს.
Aba darbazi picrops rom es aris miti, umetesi natseli upro sorat. Aba makhla kithot chvens ekhimebs. Es aris miti. Higienuri წესების დაცვა და დაბანვა არ ავრცელებს და არ ამწვავებს ამ გამონაყარს და ინფექციას. Მიჩნეულია, რომ კანის ხშირი და გასუფთავება, მათ შორის დაბანა წყლითა და საპნით, ოღონდ რა თქმა უნდა ისე უნდა მოხდეს, რომ არ დავაზიანოთ ეს ბუშტუკები, როცა გამონაყრის ფაზაშია. Ეს არის საუკეთესო საშუალება, რათა კანი დაეცოთ ზედმეტი ინფიცირებისგან და ის შესაძლო იმ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი გართულებისგან, რასაც ამ გამონაყრის ბაქტერიული ინფექციით გართულება ქვია. Ძალიან დიდი მადლობა, ქაბატონო ხათუნა, რომ გვესწრეთ და დღეს არსებული ვითარება გაგვაცანეთ და თანაც რეკომენდაციებიც მივიღეთ უკვე როგორ მართოთ ეს პროცესი. ჯანმრთელობას გისურვებ და რა თქმა უნდა, უნდა განვაწყოთ შვიდად. Რო გავაცილოთ ბატონები, მაინც დავტოვებ რა ამ სახელწოდებას.